მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ დავით რობაქიძე და ამ ვიდეოში მინდა მოგიყვეთ რა სერტიფიცირების პროგრამები აქვს SBE-ს და რომელი პროგრამა შეიძლება იყოს თქვენთვის საინტერესო. ინფორმაციას, რომელსაც მე მოგიყვებით, ყველაფერი ხელმისაწვდომი არის ონლაინ, ამისათვის შეგიძლიათ შებრძანდეთ ან ჩვენს ვებსაიტზე ieeb.org-ზე, ან SBE-ს ვებსაიტზე sbe.org-ზე. ამისათვის უნდა შეხვიდეთ სერტიფიცირების ველში, ან შეხვიდეთ ამერიკულ საიტზეც სერტიფიცირების დონეებში. სერტიფიცირება დაყოფილი არის რამოდენიმე დონედ. აქ არის სერტიფიცირება ოპერატორისთვის და ეს არის ნებისმიერი ადამიანი, ვინც მუშაობს ტელევიზიაში, ნებისმიერი მომუშავე ტექნიკური პირი. ეს არის ინჟინერიის, ანუ შედარებით მაღალი დონე და უკვე სპეციალიზირებული სერტიფიცირება. თქვენ შეგიძლიათ დაიწყოთ ნებისმიერი დონით, ყველაზე საწყისი დონე არის CTO, ხოლო ყველაზე მაღალი დონე არის CPBE, Certified Professional Broadcast Engineers. თუ გაინტერესებს მეტი სერტიფიკაციის შესახებ, გავამყევებ.